როდესაც ონორის სმარტფონებზე საუბრობთ, ყოველას ისეთი სმარტფონი გვახსენდება, რომელშიც ფასი და მახასიათებლები იდეალურად არის დაბალანსებული. ეს არის Honor X8b და სანამ ამ კონკრეტული მოდელის განხილვაზე გადავალ, მინდა გავიხსენოთ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ეპიზოდი Honor X8b-ის განხილვა, სადაც მე მისი ეკრანით გაგალი დავამტვრია. დიახ, ეს ასე იყო, რადგან მას ძალიან გამძლე ეკრანი ჰქონდა. რაც შეეხება Honor 90-ს, რომელსაც ასევე მინდა შევეხო, ის იმდენად პოპულარული გახდა თავისი დაბალანსებული მახასიათებლებითა და დაბალანსებული ფასით, რომ ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი მოდელია ამჟამად Honor-ის სმარტფონებში. რაც შეეხება აი ამას, მწვანე ლამას სმარტფონს, Honor X8b-ს, ეს სმარტფონიც აგრძელებს ამ კონცეფციას და გეტყვით რატომ. დიზაინს რო შევხედოთ, დაწეწყი შევახსენე, რომ ძალიან მომეწონა ამ სმარტფონის პანი დიზაინი. რაღაც ლამაზი ტექსტურა გვაქვს, რომელიც მთლიანობაში უფრო განსხვავებულ ხდის სმარტფონს და ნუ თითის ანაბეჭდებს საერთოდ არიტოებს, იმიტომ რომ სრულიად სხვანაირი მასალისგან არის უკანა მხარე შექმნილი. უფრო მეტად მომრგვალებული კუთხეები აქვს სმარტფონს და ეს ფიქრობ, რომ რაღაც დონეზე უფრო ლამაზ სმარტფონს ქმნის. და ასევე ისიც არის აღსანიშნავი, რომ მისი უზარმაზარი 4500 მილიამპერ-საათიანი ელემენტის მიუხედავად ძალიან თხელია და ძალიან სუბუქი და გამაკვირვა ამან ძალიან გამაკვირვა. გადავიდეთ ეკრანზე, რომელსაც ასევე შთამბეჭდავი მახასიათებლები აქვს ფასის მიუხედავად. ეს არის 6.7 ინჩიანი AMOLED ტიპის პანელი, რომელსაც აქვს 90 ჰერციანი განახლების სიხშირე და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი, რაც დარწმუნებული ვარ თქვენს გაგაოცებთ, მას აქვს 2000 ნიტიანი მაქსიმალური სიკაშკაშე. და კი, ესეთი მაქსიმალური სიკაშკაშე ბევრ ფლაგმანურ სმარტფონშიც კი არ გვხვდება. ეს იმისთვის არის შექმნილი, რომ სმარტფონმა მაქსიმალურად შეინარჩუნოს კარგი დინამიური დიაპაზონი და ჩრდილები. ასევე ამ სმარტფონში ჩაშენებული არის ეგრეთ წოდებული flicker free ტექნოლოგია, რომელიც ჩვენს ფალსს მაქსიმალურად იცავს. ვინაიდან ეკრანს შევეხე, ეკრანში არსებული პატარა ჭრილიც უნდა ვახსენო, რომელსაც Honor უწოდებს Magic Capsules. მე პირადად ეს ყველაფერი უფრო iPhone-ის დინამიური კუნძულის შესაძლებლობებს მახსენებს, რადგან გვაქვს ზარის შემოსვლის ფუნქცია, მაღვიძარის ფუნქცია და ხმის ჩაწერის ფუნქციაც კი. აღსანიშნავია ისიც, რომ ამ სმარტფონს აქვს HGS სერტიფიკატი, რაც ნიშნავს, რომ მისი ეკრანი უძლებს დავარდნას და სხვადასხვა ფიზიკურ ზეწოლას. Honor X9b-ს არიღოს. გადავიდეთ ინტერნალ ჰარდვეარზე, გვხვდება Snapdragon 680-ის 8-ბიჭვიანი პროცესორი, Adreno 610 გრაფიკული ამაჩქარებელით. საშუალო კლასის პროცესორი არის და საშუალო დატვირთვაზე უპრობლემოდ შეუძლია სმარტფონს მუშაობა და საშუალო კლასის თამაშების გაშვებაც უპრობლემოდ იქნება შესაძლებელი. გვაქვს 8 გიგაბაიტიანი ოპერატიული მეხსიერება და შიდა მეხსიერება არ 128 გიგაბაიტიანი ან 256 გიგაბაიტიანი. როგორც კი სმარტფონს 5-დან ამოვიღებთ, სმარტფონი იმუშავებს Android 13-სა და Magic OS 7.2-ზე. გადავიდეთ ამ სმარტფონის კამერებზე, რომელიც ასევე შთამბეჭდავი მახასიათებლებით გამოირჩევა ფასთან მიმართებაში. გვაქვს მთავარი კამერა 108 მეგაფიქსელიანი სენსორით, რომელიც კვეთ ფოტოებს იღებს. გვაქვს ასევე ორი დამატებითი კამერა, ერთი არის ультраფართოკუთხოვანი 5 მეგაფიქსელიანი და 2 მეგაფიქსელიანი მაკრო გადაღებისთვის. წინა მხარეს გადმოდივართ და გვაქვს 50 მეგაფიქსელიანი selfie-ის კამერა, რომელსაც ძალიან საინტერესო დამატება აქვს. გვერდზე აქვს ფლეში, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ უფრო განათებულ პირობებში შევძლოთ selfie-ის გადაღება, რაც ნუ ლოგიკურია, რომ უფრო მაღალი ხარისხის selfie-ს ნიშნავს. და უნდა ვახსენო AI ალგორითმი, რომელიც ამ სმარტფონშია ჩაშენებული და გადაღებული ფოტოების დამუშავებაში ეხმარება სმარტფონს, რაც მთლიანობაში უფრო კარგი ხარისხის ფოტოებს ნიშნავს. რაც შეეხება ელემენტს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან თხელი და მსუბუქი კორპუსი გვაქვს 4500 მილიამპერ-საათიანი ელემენტი თავისი 35 ვატიანი სწრაფი დამუხტვის მხარდაჭერით. მას შემდეგ, რაც დაუტესტე Honor X8b, მივხვდი, რომ სხვა Honor-ის სმარტფონების კონცეფციას ეს სმარტფონი წარგრძელებს და ბიუჯეტურ ფაში საკმაოდ კარგი მახასიათებლები აქვს. შევხედავთ ვიზუალს და ძალიან მოგწონს და შემიძლია ვთქვა, რომ ბიუჯეტურ ფაში თუ გასხოვებული ვიზუალის მქონე სმარტფონი გჭირდებათ, ეს სმარტფონი იდეალური ვარიანტია თქვენთვის. გარდა ამისა, ძალიან კარგი AMOLED ტიპის ეკრანი გვაქვს, 108 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელიც წეთ ფოტოებს იღებს და 4500 მილიამპერ-საათიანი ელემენტი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამუშავებს ამ სმარტფონს. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ, ჩვენი აი ამ ლამაზი მწვანე X8b-ს შესახებ შეგიძლიათ დეტალური ფასები და მახასიათებლები იხილოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ გმულზე. ჩვენი ახის გამოწერა არ უნდა დაგავწეთ, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არასოდეს არ გამოგჩეთ. მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.